ახლა კი შენების მოძრაობის მერობის კანდიდატი თენგიზ შერგელაშვილი გვერთვება პირდაპირ ეთერში. ბატონო თენგიზ, მოგესალმებით და ვიდრე საუბარს დავიწყებდეთ, მინდა ვთქვა, რომ ბატონი თენგიზი ვერ მოხვდა გუშინელ გადაცემაში სარედაქციო შეცდომის გამო. გუშინ ტრიბუნა დაეთმო მხოლოდ იმ პარტიებს, რომლებსაც გასულ საპარლამენტო არჩევნებში 3%-იანი ბარიერი აქვთ გადალახული და ამ ბარიერის დაუცველობა ქმნიდა ერთგვარ უხერხულობას სხვა პარტიებთანაც. თუმცა ბუნებრივი არხი შექმნილი უხერხულობისთვის პირველ რიგში ბატონ თენგიზსაც უხდისბოდიში და სწორედ ამიტომ გითმობთ ეთერს და მოგცემთ საშუალებას ყველა იმ კითხვას უპასუხოთ, რომელზეც გუშინ თქვენმა ოპონენტებმა უკვე ისაუბრეს. ბატონ თენგიზ, დავიწყოთ იმედის ჩატარებული ქუჩის გამოკითხვებით. უკაცრავად, უკაცრავად, სანამ გადავალთ იმ თემაზე, მე არ შემიძლია გარმარტება არ გავაკეთო. კი ბატონო, გისმენთ. უპირველეს ყოვლისა, საქართველოს საარჩევნო კოდექსის 52 მუხლის მეორე პუნქტის შესაბამისად საუბარია, რომ საერთო მაუწყებლებმა უნდა განახორციელონ ყველა კვალიფიციური სუბიექტის წარმოდგენა ამ დებატებზე. ამას დაკავშირებით ჩვენ ჯერ კიდევ 15 სექტემბერს ყველა ტელევიზიას, მათ შორის TV Imedis მივმართეთ, ანუ ეს ცნობილი იყო TV Imedisთვის. ჩვენ პრინციპში შეთანხმებული ქონდა, რომ მივიღებდი მონაწილეობას, ყველა ტექნიკური წინასწარი სამუშაო ჩატარებული იყო, მე მინდა მოვყვებოდეთ ეს მაყურებლისთვის. თუმცა სულ 1 საათი ადრე მივიღეთ ინფორმაცია, რომ ჩვენ აღარ მივიღებდით ამ დებატებში მონაწილეობას. როგორც შემდგომ გაირკვა თქვენივე ტელევიზიასთან ურთიერთობით, მიზეზი იყო ის, რომ ბატონი კახიკალაძე, ქართული ოცნების კანდიდატი, ბოლო მომენტამდე არ იყო ჩამოყალიბებული, მიიღებდა თუ არა ამ დებატებში მონაწილეობას და მას შემდეგ, რაც მან ინება, კეთილი ინება და გადაწყვეტა, რომ ამ დებატებში მიიღებდა მონაწილეობა, ჩემი ადგილი ამ მაგიდაზე აღარ დარჩა, ასე ვთქვათ, რაც კიდევ ერთხელ მიუთითებს მის ზოგადად მართველი ძალის დამოკიდებულებას ტელევიზიების მიმართ, ასეთი დებატების მიმართ და მეორეს მხრივ ის, რომ სამწუხაროა, ძალიან სამწუხაროა, რომ ბატონი კალაძის გადაწყვეტილება ასეთ ზეგავლენას ახდენს კონკრეტულ სარედაქციო გადაწყვეტილებებთან. ჩვენ ჰქონდა საუბარი ტელევიზიასთან, მათ მართლაც უხერხულად იგზნეს თავი და ასე ვთქვათ, გარკვეული ბოდიშიც იყო, მაგრამ გასაკვირველია, ტელედებატებში ჩემი მონაწილეობის არ მიღებას მაინც და მაინც ეს ვერ გამოასწორებს, თუმცა გასაკვირველია, ჩვენ თანამშრომლობას ვაგრძელებთ ამ ტელევიზიასთან. ვფიქრობ, რომ მთლიანობაში ის გარემო, მათ შორის მედიაში, ეს სხვა მარამარტო ტელევიზია, სხვა ტელევიზიასაც ეხება, კანონი უნდა დავიცვათ ჩვენ. ამიტომ ჯერ კიდევ გუშინ წინ მივმართეთ კომუნიკაციების ეროვნულ კომისიას, ცენტრალურ საარჩევნო კომისიას, რომ საარჩევნო კოდექსის მოთხოვნები უნდა იქნეს დაცული. არანაირი პირადი სტანდარტები არ შეიძლება შემოიღოთ. მესმის, დავაზუსტებ უბრალოდ საარჩევნო კოდექსში თქვენ მაუწყებლების ვალდებულებაზე ისაუბრეთ, ეს ვალდებულება აქვს მაუწყებელს და ამ შემთხვევაში საერთო მაუწყებლების და არა კონკრეტულ გადაცემას, ანუ არხს აქვს ეს ვალდებულება ტექნიკურ პრობლემასთან დაკავშირებით. თქვენ თქვით უკვე, რომ განმარტება მიიღეთ და მიიღეთ ბოდიშიც, რომელიც როგორც მივხვდი მიღებულია. ბოდიში მიღებულია, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არ გვაქვს წინასაარჩევნო პერიოდში ძალიან სერიოზული პრობლემები, მათ შორის კანონით გარანტირებული კვალიფიციური სუბიექტებისთვის კანონით გარანტირებული უფლებების დარღვევა. რაზეც ფიქრობ, რომ რეგულირებულ კომისიამ და ცენტრალურ საარჩევნო კომისიამ და მათ შორის უწყებათა შორის კომისიამ უნდა ძალიან დეტალურად იმჟღოს. გასაგებია, თქვენ ახლა გაქვთ პირდაპირ ეთერი და როგორც უკვე ვთქვი, გაქვთ საშუალება გასცეთ პასუხი ყველა იმ შეკითხვას, რომელსაც გუშინ უპასუხეს თქვენმა ოპონენტებმა. დავიწყოთ პირველი საკითხით. მე არანაკლები კითხვები მქონდა ჩემ ოპონენტებთან, რომელსაც შევეცდები, რომ დღეს დავსვათ. გასაგებია. იმედის ჩატარებულმა ქუჩის გამოკითხვა მაჩვენა, რომ ერთ-ერთი მთავარი პრობლემა არის საცობები ქალაქის, რაც განსაკუთრებით მწვავეა პიკის საათებში. გაქვთ თუ არა დედაქალაქის საცობებისგან განტვირთვისთვის კონკრეტული ნაბიჯები დაგეგმილი? ეს იყო პირველი კითხვა, რასაც თქვენმა ოპონენტებმა გუშინ უპასუხეს. მე მინდა გითხრათ, რომ ჩემი ოპონენტების უმრავლესობის მხრიდან ფაქტიურად ამ თემაზე არ ესმევა ხაზი მთავარ საკითხებს, რაც უნდა იქნეს მოგვარებული. მაგალითად, არავინ არსაუბრობს, რომ თბილის უპირველეს ყოვლისა რაც ხელში უჭიროს, ეს არის საზოგადოებრივი ტრანსპორტის რეგულირება, ეს არის ტაქსების რეგულირება და რატომღაც არავინ არ ეხება იმას, რომ მაგალითად მიკროავტობუსები, სამარშრუტო ტაქსები აღარ უნდა იყოს მთავარი მგზავრთა გადამყვანი საშუალება. შესაბამისად, ჩვენი პროგრამით დაახლოებით 70-75% უნდა შემცირდეს, ანუ დაახლოებით 300-400,000 გადაყვანით უნდა შემცირდეს დღიური მოცულობა ამ საშუალებით და ეს უნდა გადანაწილდეს მეტროზე, გაზდილ ავტობუსების რაოდენობაზე და იმ ტრავაის ხაზებზე. ანუ ჩვენ ერთი ხაზის მშენებლობა, დაწყება და დასრულება 2021 წლამდე გვაქვს დაგეგმილი და მსხვილ გაბარიტიან ტრანსპორტზე უნდა გადავიდეს. ზით რა არის? ყველა ერიდება ამ თემას და მაგალითად 2017-18 წლებში ამ მიკროავტობუსებს გადის ვადა.
საექსპლუატაციო უმრავლესობა და მხოლოდ ამის ჩანაცვლებაზეა საუბარი. მაშინ როდესაც ეს კი ბატონ 90-იან წლებში მან დიდი როლი შეასრულა, მაგრამ დღეს არ შეიძლება ქალაქში ყველაზე მეტი გადაყვანა ხორციელდებოდეს ამ ტრანსპორტით, იმიტომ რომ თუ დაუკვირდებით ქუჩებში მთავარ პრობლემებს, ერთ-ერთი მთავარი პრობლემა შემქმნელი არის უსისტემობა, მოუწესრიგებლობა უფრო დიდი პრობლემაა, ვიდრე რაოდენობა. მეორე, არავინ არ ეხება ტაქსების თემას. რატომ? იმიტომ რომ არ არის პოპულისტურად მომგებიანი. სინამდვილეში ჩვენ უნდა მოვახდინოთ ტაქსების რეგისტრაცია, უნდა მოვახდინოთ მათი განრიგების ურთიერთ სინქრონიზაცია იმდაგვარად, რომ ერთდროულად მოძრავი ტაქსების რაოდენობა შემცირდეს. თბილისში ყველა კვლევა აჩვენებს, რომ ტაქსებით მგზავრობები სრულდება სულ 2% ყველა მგზავრობიდა. მაგრამ ხშირად აი სწორედ აი საცობების ადგილებში ტაქსების რაოდენობა 18-20%-ამდე ადის. ესე იგი, დისონანსი არის ამას შორის, ანუ ტაქსები რა დატვირთას აძლევენ ქუჩაში მოძრაობას და მეორე მხრივ მგზავრობების რაოდენობა. ამას შორის არის დიდი დისბალანსი და ეს უნდა დაიძლიოს სწორედ რეგულირებით. გასაკვირველია, ტაქსის უღელებთან ურთიერთობით ჩვენ დამატებით გვაქვს ეკოლოგიურ ნაწილში სუბსიდირება ჰიბრიდული მანქანების ჩანაცვლებისა ამ სფეროში და ტაქსის უღელებმა უნდა მიიღონ უფრო მეტი შემოსავალი, უფრო მცირე სამუშაო დროში, იმიტომ რომ ტაქსების რაოდენობა, ერთდროულად მოძრავი ტაქსების რაოდენობა უნდა დარეგულირდეს, მიკროავტობუსების რაოდენობა უნდა დარეგულირდეს, გაიზარდოს მსხვილგაბარიტიანი ავტობუსების რაოდენობა და რასაკვირველია ჩანაცვლდეს ის სრულად ეკოლოგიურად ევრო 6 ტიპის ავტობუსებით და ის ტრავაის ხაზი, რომელთანაც ასე ვთქვათ, მე საკმაოდ ახლო შეხება მქონდა სამინისტროში მუშაობის დროს, თვითონ დაპროექტების და ეგრეთ წოდებული ფიზიბილიტი სტატის განხორციელების პროცესში ეს პროექტი უნდა განხორციელდეს. შესაბამისად, სამწუხაროდ ჩემი კონკურენტების დამოკიდებულება აქ არის ძალიან ზედაპირული, რომ არც ერთი კაფიორო გადაწყვეტილება, რომელიც შეცვლის საცობებთან დაკავშირებით მიმართულებას, იმიტომ რომ ის ხიდები, ის ესტაკადები, რაზეც სხვადასხვა კანდიდატები საუბრობენ, ეს არ არის პრობლემის მოგვარება. ანუ ერთის მხრივ, რაც ხელში უჭირავს ნაღდად და შესაძლებელია, რომ გაკეთდეს ძალიან მოკლე დროში, ეს უნდა გააკეთოს მერიამ. მეორე, თავად ქალაქის განვითარება, როდესაც ქალაქის განვითარების ეკონომიკური აქტიურობის კერები გადავა ცოტა უფრო პერიფერიებისკენ და ამას უკვე ურბანული განვითარების კონტექსტში უნდა და როცა იმ კითხვაზე მივალთ, იქაც ვისაუბროთ ამ თემაზე. ვისაუბროთ შემდეგ თემაზე. გამოკითხვებით აშკარა, რომ ქალაქში არის პარკინგის პრობლემა და ეს გარკვეულწილად კავშირში არის საცობების პრობლემებთან, რაზეც უკვე ისაუბრეთ. ცოლებს უჭირთ მანქანისთვის ადგილის გამონახვა, როგორც ქუჩაში, ასევე საკუთარ სახლებთანაც ხშირად. რას თავაზობთ ამ მხრივ, როგორ აპირებთ ამ პრობლემის მოგვარებას, რას ეტყვით ამ მრჩეულს? ჩვენ იმდენად ქაოტური მდგომარეობაა პარკინგში, რომ მიუხედავად იმისა, რომ პარკინგის დროს მანქანები გაჩერებულები არიან, აი შეიძლება წარმოვიდგინოთ პირობითად, რომ მოძრაობის მონაწილეები არიან ისინი, ანუ სატრანსპორტო მოძრაობის იმდენად ქაოსი გვაქვს ამ სფეროში. აქ ყველა კანდიდატი ცდილობს ერთმანეთს შეეჯიბროს, სიტი პარკს ვინ უფრო ადრე გააგდებს კაბინეტში შესვლამდე თუ კაბინეტის შემდგომ. ესეც ჩვეულებრივი მარტივი პოპულიზმია. სინამდვილეში პრობლემა არის, რომ მერიას არ ქონდა სწორი პოლიტიკა არც ნაციონალური მოძრაობის დროს და არც ქართული ოცნების დროს, იმისა თუ როგორ უნდა განახორციელებინა პარკირების სისტემის შექმნა, ის რომ არ გვაქვს ჩვენ ზონალური პრინციპით განაწილებული გადასახადები პარკინგზე, დროითი შეზღუდვები, სახეობრივი შეზღუდვები ავტომობილების, არ გვაქვს საკმარისი რაოდენობის პარკინგების ადგილები, თუ 33000 ადგილი მოდის დაახლოებით 9 მილიონ მანქანზე, ამაზე მერია შეეძლო გაცილებით უფრო მეტი გაეკეთებინა. ამისთვის მას ჰქონდა ფული, იმიტომ რომ სიტი პარკიდან 60% შედის მის ბიუჯეტში და ბოლო 3 წლის განმავლობაში მიიღო 21 მილიონი. გუშინ ბატონმა კალაძემ განაცხადა, რომ კი დაუგეგმეთ 10 პარკირების ადგილიო, მაგრამ შესაბამისი რესურსები არ ქონდაო. ერთი, მერიას ქონდა თავის ფული და მეორე მხრივ, ეს თუ გვინდა განვახორციელოთ კერძო ინვესტორის ხელით, მაშინ ის უნდა გახდეს კომერციულად უფრო მეტად მომგებიანი. იმ სატარიფო პოლიტიკაში, რაც დღეს ჩვენ გვაქვს, როდესაც ერთწლიურ 50000-ს გადავიხდით და ქალაქის ნებისმიერ ადგილზე გვაქვს ერთი და იგივე ტარიფი, მიუხედავად დროისა, 6 თვე დავაყენებ, 3 თვე დავაყენებ და არანაირი რეგულირება არ გვაქვს ამ სფეროში, ასეთ პირობებში რასაკვირველია კომერციულად მომგებიანი კერძო პარკინგების ადგილების სათანადოდ ვერ იქნება და ასე შემდეგ. ამიტომ ამას მოყვება პრობლემები წება. სამწუხაროდ, სისტემურად ამ პრობლემების მოგვარებას არავინ არ გთავაზობს. უბრალოდ გაუგიათ, რომ ჩემი პირადი მანქანაც გადაუყვანიათ 3-4 შერ, რაც სიტი პარკი თბილისშია და დაუჯარიმებიო ხშირად და მე რომ ვიცოდი, რომ სიტი პარკს ვინც უფრო მალე მოაშორებს, ის უფრო კარგი მერობის კანდიდატი იქნება. აი ამ პრიმიტიულ რაღაცაზე არის აგებული მათი მიდგომა. მაშინ როდესაც ჩვენ გვჭირდება ერთის მხრივ რაოდენობის გაზდა,
და რაოდენობისგან და არ არის მხოლოდ 10 მსხვილი პარკინგის ადგილების აშენება, ეს არის ხშირ შემთხვევაში ცირემცირე საპარკინგო ადგილები მიწისზედა და მიწისქვეშა, დამატებითი ადგილების გამოყოფა კონკრეტულ ქუჩების მიხედვით, კონკრეტულ უბნებში, დეტალური სქემა ახალი პარკირებისა, რომელზეც მთლიანად მერი არის პასუხისგებელი და არაფერი არ გაუკეთებია ამ მხრივ არცეთ მერიას. მეორე, ეს არის რეგულირება ტარიფების, პირობების, გადაყვანის პირობების. ჩვენ მაგალითად მიგვაჩნია, რომ ის, როდესაც ხდება ავტომობილის გადაყვანა, მაგ შემთხვევაში 60-ლარიანი გადასახადი არის ხოლმე, რომელიც ხარჯებს ანაზღაულებს, ასე ვთქვით, ამ გადაყვანის, ეს უნდა გაუქმდეს. შეიძლება მძღოლი დაჯარიმდეს არასწორ ადგილზე დგომის გამო, შეიძლება გადაყვანაც მოხდეს თუ ის მოძრაობას უშლისხელს, მაგრამ ეს დამატებით ხარჯი მან არ უნდა მიიღოს და ასე შემდეგ. ამიტომ მთლიანად სისტემის გაუმჯობესებაზე სამწუხაროდ ვერცეთი აზრი ვერ მოვისმინე მე, თუნდაც გუშინდელ გადაცემაში ჩვენ გვაქვს მთლიანად კომპლექსური ხედვა, მათ შორის თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვა, სენსორების დამონტაჟება, მობილური აპლიკაციები და ასე შემდეგ. ბატონ თენგის, გუშინ შეზღუდული ჰქონდათ თქვენ ოპონენტებს საეთერო დრო და მეც უბრალოდ მსურს რომ მოვასწროთ ყველა საკითხის განხილვა, ამიტომ ჩვენც გავუფრთხილდეთ დღევანდელი. მე ყველაზე მეტად ყოდა შეზღუდული. დღეს ვითვლიდი, შეიძლება ითქვას გარკვეულწილად მომგებიან მდგომარეობაში აღმოჩნდით 3 წუთზე მეტხანს მაინც თვითონ საკითხზე საუბრობთ. შემდეგ საკითხი გაცილებულ წამგებიან პოზიციებში აღმოჩნდებოდა, მე რო ყოფილიყავ იმდებოდა. სიამოვნებით შემდეგ თემაზე მოგცემთ საშუალებას რომ ვისაუბროთ საცობებზე და პარკინგზე, პარკინგის პრობლემაზე, როცა ვსაუბრობთ, ესეც გარკვეულწილად არის კავშირში ერთ-ერთ მთავარ პრობლემასთან, რაც ეხება დაბინძურებულ ჰაერს, რაც პირდაპირ უქმნის პრობლემას მოსახლეობის ჯანმრთელობას. რა სიტყვით ამ კუთხით, რა რეგულაციები შეიძლება დაწესდეს იმისთვის რომ ეკოლოგიური მდგომარეობა გაუმჯობესდეს დედაქალაქში? ყველა ნებისმიერი კვლევა, რომელიც ამ თემაზე ჩატარებულა, აჩვენებს ერთის ხრივ ზივენ მდგომარეობას და მეორის ხრივ იმას, რომ ძირითადი პრობლემები გამოწვეული არის ტრანსპორტით, გამოწვეული არის შენობებით და გამოწვეულია გამწვანების სიმწირით. შესაბამისად, ტრანსპორტზე ჩვენ ძირითადად ნაწილობრივ ქონდა საუბარი, თუმცა აქ მხოლოდ თბილისის მერია ყველაფერს ვერ მოაგვარებს. თბილისის მერიამ შეუძლია რაზეც შემხებლობა აქვს, ანუ საზოგადოებრივი ტრანსპორტის სტიმულირება. მათ შორის ჩვენ გვაქვს მაგალითად 25 ლარიანი ერთვიანი ბარათის, რითაც ყველა საზოგადოებრივი ტრანსპორტში ულიმიტოდ იმგზავრებს თბილისელი მგზავრი, რომ ჩვენ ჯამში დღეს თუ მილიონზე ოდნავ მეტია საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადაზიდვების რაოდენობა, 4 წლის განმავლობაში დაახლოებით 30%-ით უნდა გავზარდოთ და 1.3-1.4 მილიონამდე უნდა ავიდეს საზოგადოებრივი ტრანსპორტის გადაზიდვების რაოდენობა, მათ შორის რომელიც იქნება ეკოლოგიურად სუფთა და ამაზე უკვე ქონდა საუბარი. ამავდროულად, როდესაც საუბარი არის გამწვანებაზე, სამწუხაროდ ჩვენ გვესაუბრებიან ამაზე ქართული ოცნების ცალკეული განაყოფი, ნაციონალური მოძრაობის ცალკეული განაყოფი პარტიები და კანდიდატები. ამას დამატებული ქართული ოცნება, როდესაც აბსოლუტური უსისტემობა ქონდა გამწვანებაში. რატომღაც ნაციონალურ მოძრაობას, როცა GVP-სთან აფორმებდა ხელშეკრულებას, არ გახსენებია, რომ იმ წვანე ნარგავებს მორწყვა ჭირდება მაგალითად და დღეს რო სასმელი წყლის საწარმოს ტარიფებით გვიწევს ამის მორწყვა და შესაბამისი ფული არ არის ბიუჯეტში თბილისის მერიის და ამიტომ სათანადოდ ვერ წყვება. ამ მხრივ ან ტექნიკური წყლის წერტილოვნად გამვითარების ნაბიჯები, რომელიც თბილისის მერია შეიძლება გადაედგა. ან ის, რომ ტენდერების სისტემა არის მოუგვარებელი და გვიწევს, ისე არის აგებული სატენდერო სისტემა ამ გამწვანებასთან მიმართებაში, რომ ძირითადად იმპორტულ ენერგიებზე ვართ, რომელიც მე ვერ ერგება აქაურობას. მე თუ კიდევ ის არ მოურწყვით, როგორ გაიზდება მწვანე ფართოები, როდესაც არსებულ სიტუაციაზე საუბარი. ამას დამატებული ის, რომ მოვლა და გზელვადიანი კონტრაქტები, რომელიცშიც მოვლაც დარგვაც იქნება, რაღაც მორწყვის კომპონენტებიც იქნება. სამწუხაროდ, სისტემურად ამ საკითხს არავინ არ ხვთავაზობს არცეთი კანდიდატი. ჩვენ გვაქვს დამოკიდებულება, რომ 10 პარკის მშენებლობა თბილისში, 10 პარკის ადგილი საშუალოდ 1-დან 4 ჰექტრამდე შესაძლებელია გამოინახოს. და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ისეთ უბნებში, სადაც ნაკლებად არის გამწვანება და ასეთი 33 უბნიდან არის თითქმის 20, სადაც საკმაოდ არაადეკვატური გამწვანებაა და უნდა მოახდინოთ ამ პარკების მშენებლობა. და რაც შეეხება მცირე სკვერებს, რომელიც სახლთან ახლოს უნდა იყოს, ასეთი ადგილები წერტილოვნად 100-დან 500 კვადრატულ მეტრამდე ასეთი დამატებითი სკვერები უნდა გამოიყოს. ეს რას ნიშნავს? ასე კი ზოგადად კი არ უნდა ვილაპარაკოთ. გენერალურ გეგმაში, როდესაც მას გარემოს დაცვის ექსპერტიზა ჩაუტარდება, წინასწარ უნდა იყოს განსაზღვრული რა ვადაში, რა რესურსით გავზდით ქალაქის ცენტრში. დღეს რო არის 1.5 კვადრატული მეტრი ერთსულ მოსახლეზე გამწვანება, როგორ ავა ეს 5 კვადრატულამდე და თლიანად თბილისისას როგორ გაიზრდება 10-12-ამდე 4 წლიან პერიოდში.
ამას ჭირდება დამატებითი რეგულაციები მშენებლობის დროს, როდესაც კოეფიციენტი, ანუ აშენებული ფართობისა და მწვანე ზონის ურთიერთმიმართულების ახალი სტანდარტი კოეფიციენტების შემო. ეს არის გენერალური გეგმა რახან ახსენეთ. ერთ-ერთი მთავარი პრობლემა არის ქალაქში სწორედ არასწორი განაშენიანება და არის ადგილები, სადაც ფანჯრიდან სულ რამდენიმე მეტრში არის მაგალითად მეზობელი კორპუსი. ქალაქის ყველა ხელმძღვანელი რეალურად ხელს იშვერს მისივე წინამორბედისკენ და ამბობს, რომ სწორედ ადრეგაცემული ნებართვების შედეგი არის ის, რაც ხდება დღეს თბილისში ქაოტური მშენებლობების კუთხით. ამ საკითხის დარეგულირებას როგორ აპირებთ თქვენ და თქვენი მოძრაობა? არც ერთი ხელისუფლება თბილისში არ იყო მოწადინებული, რომ ყოფილიყო წესრიგი მშენებლობაში, იმიტომ რომ წესრიგის პირობებში ვერ გაკეთდებოდა დიდი ფული, რომელიც კეთდებოდა ამ მერიასთან კავშირში მყოფ სხვადასხვა პერსონების თუ კომპანიების მხრიდან. ამიტომ ყველა ასეთი დაპირება ამასთან დაკავშირებით მე ძალიან არასწორად მეჩვენება, იმიტომ რომ კვირდებიან ის ხალხი, რომელთა საქმიანობის პერიოდში ყველაზე მეტად დაზიანდა თბილისის ურბანული გარემო. ესე იგი, მხოლოდ გუშინ იმ პოლიტიკურ ძალების დიდი ნაწილი, სწორედ ის პოლიტიკური ძალები არიან, რომლის დროსაც დაზიანდა ყველაზე მეტად თბილისის ურბანული გარემო, მაგრამ რომელ ურბანულ გარემოზე და გენგიგმაზე უნდა ვისაუბროთ, მაშინ როდესაც ქვეყანას არ აქვს სივსითი მოწყობის გეგმა. მაშინ როდესაც ქვეყნის პრემიერმის და მთავრობის დიდ ნაწილს სივსითი მოწყობა ტრასების გაყვანა გონია და აეროპორტის მშენებლობა, როცა სივსითი მოწყობა არის ურბანული განვითარება, სოფლები, მცირე ქალაქები, თუ თბილისიდან თბილისის განვითარება ასეთი გზით წავიდა, როდესაც გარე თბილისის გარეთ არასათანადო განვითარების ურბანული განვითარების მოდელი გვიდევს, თბილისში დღეს თუ მესამედი ცხოვრობს, 15 წელიწადში იცხოვრებს ნახევარი, მე რა 60%, და თავკომბალას კიდევ და კიდევ უფრო გავზდით. სამწუხაროდ ის რეფორმა, რომელიც 2013 წელს ჩვენ დავიწყეთ, რომლითაც ჩვენ გაცილებით მეტი მცირე და საშუალო ურბანიზებული ცენტრი უნდა მიგვეღო თბილისის გარეთ, ეს რეფორმა იქნა დამუხრუჭებული, შემდგომ უკან გადაედგა ნაბიჯი პიროვნული კაპრიზების გამო წელს გაზაფხულზე საქართველოს პარლამენტის მიერ და წარმოდგენა არ აქვს სამწუხაროდ არც მთავრობას და არც ქართულ ოცნებას, რა საეთკე უნდა წავიდეს ეს ქვეყანა ურბანული კუთხით. ამ კონტექსში თბილისის გენგიგმაზე საუბარი არის ძალიანი ფასონობა, რასაც გვთავაზობს ჩვენი მერობის კანდიდატი ქართული ოცნებიდან. თავი დავანებოთ იმას, რომ ქალაქს არ აქვს ეკონომიკური განვითარების გეგმა, რომელსაც უნდა დაფუძნებოდა ეს გენერალური გეგმა. თავად ის დოკუმენტიც საკმაოდ ხარვეზიანია, იმიტომ რომ შეკრული დოკუმენტი არ არის და არ არის საბოლოო ის დოკუმენტი, რომელიც შეიძლება საკრებულომ დაამტკიცოს. ამიტომ ჩვენ მერიაში მისვლიდან რამდენიმე თვეში ძალიან ბევრი სამუშაო გვიწევს. ის მასალა საკმაოდ საინტერესოა, რაც მომზადდა გენერალური გეგმისთვის, მაგრამ ეს უნდა იყოს დაკავშირებული ქალაქის განვითარების გეგმასთან. მათ შორის წარმოვიდგინოთ, ჩვენ თბილისს ესაზღვრება რუსთავი, მცხეთა, გარდაბალი, სხვა ქალაქი, თბილის ცოტა სხვა როლი აქვს. ამიტომ ინტერმუნიციპალური სხვა მუნიციპალიტეტებთან თანამშრომლობით ჩვენ უნდა შეძლოთ, რომ გარკვეული სპეციალური ინდუსტრიული ზონები, კომერციული ზონები, ნაწილობრივ საცხოვრებელი ზონები გავიტანოთ ცენტრიდან სწორედ ამ მომიჯნავე მუნიციპალიტეტებთან ურთიერთობა. საერთო ინტერესებს დავაფუძნოთ, იმიტომ რომ თბილისის ცენტრიც უნდა გავუტვირთოთ, თლიანად თბილისს უნდა გავუტვირთოთ და ეს მოდის ქვეყანაში სივცით მოწყობიდა, რომელიც ნაციონალურ მოძრაობას არ აინტერესებდა, ქართულმა უცნობა ვერაფერი ვერ გააკეთა, იმიტომ რომ ფუნქციურადაც კი ორ სამინისტროში დატოვეს გაყოფილად მექანიკურად ნაციონალურობა და ქართულმა უცნობა ვერ შეერთა, რომ რეგიონული განვითარება და სივცით მოწყობა მაგალითად ერთ სამინისტროში ყოფილიყო, ერთი ეკონომიკაშია, მეორე რეგიონულ განვითარებაში. ტრანსპორტი, გზები არის ერთ სამინისტროში, ტრანსპორტი მეორე სამინისტროში. უსისტემოა არის თავური პრობლემა და ყველა ის განცხადებები და სლოგანები და მესიჯები, რასაც გუში მთავაზობდნენ ეს კანდიდატები, არის მხოლოდ და მხოლოდ კამპანიურად კოლევებზე დაფუძნებული პიარის სპეციალისტების მიერ დამუშავებული. ჩვენ შევეცადეთ, რომ ყველა ამ დარგში მოგვეწვია სპეციალისტები, ბევრი რომელიც პოლიტიკური აქტიური საერთოდ არ არის და ზოგი საჯარო მოხელეა, ზოგი საერთაშორისო ორგანიზაციაში მუშაობს და მათთან ერთად დაგვემუშავებინა სისტემურად, როგორ შევცვალოთ თბილისში მართვა. ეს არის მთავარი დღესამოცხადო. სწორედ მართვასთან დაკავშირებით მინდა კითხოთ ბოლოს, იმ შემთხვევაში თუ დაიკავებთ თბილისის მერის პოსტს, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ იბარებთ მილიონ ნახევრიანი ქალაქის მართვას და თითქმის მილიარდიან ბიუჯეტს. თუ გაქვთ მართვის ის გამოცდილება, რომ გაუმკლავდეთ არსებულ გამოწვევებს? მე მინდა გითხრათ, რომ მე 4 წელს განმავლობაში ვიყავი რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილე. ამ სამინისტროს ბიუჯეტი თბილისის ბიუჯეტზე მეტი იყო და ყველაზე მსხვილი ბიუჯეტი იყო ჩვენ სამინისტროებს შორის, ვთქვათ, ჯანდაცვის სამინისტროს შემდგომ. და ჩვენ დავიწყეთ, მაგალითად, დავიწყეთ ნოლიდან რეგიონში განსახორციელებული პროექტების ფონდი, რომელთაც შეუქმნით ჩვენ სისტემა, რომელიც ევროკავშირმა შეაფასა 100%-ით. ისეთი რეფორმირება გავაკეთეთ და შეფასების სისტემა, პროექტების შერჩევის სისტემა და ამ პროექტის ფარგლებში 2500-მდე პროექტი განვახორციელეთ თბილისის გარეთ და იმდენად დაუხვეწეთ ეს სისტემა, რომ არანაირი დაგვიანება ბოლო წელს უკვე აღარ იყო თითქმის, იმიტომ რომ დავიწყეთ წინ წრებად კვლევა
მიღწევები, დაიწყეთ სულიერ ტენდერები, არანაირი პირდაპირი შესყიდვები, აი გამოვრიცხეთ. ბოლოს სანამ გაუქმდებოდა სოფლის ხარდაჭერის პროგრამაში, ეს კი მთლიანად ტენდერებზე გადაუყვანეთ. მე ვიყავ ის ადამიანი, რომელმაც კანონით აკრძალა ერთლარად გაყიდვა და თბილისში მერე დააბრუნა ქუმსიშვილმა. მე ვიყავ ის ადამიანი, რომელიც ცვლილებებს ახორციელებდა და აკრძალა რეგიონული ფონდიდან ფულის გამოყოფის დროს და სოფლის ხარდაჭერის პროგრამიდან უტენდეროდ პროექტების განხორციელება. იყო ბევრი დავარო ეს ვადებში გავგიწელოს, არა. დავიწყეთ ადრე, 6 თვით ადრე ვიწყებდით ამ საქმიანობას და მაინც ვახერხებით, რომ სრული ციკლი გაგვეხორციელებინა და ტენდერები. ამიტომ დღეს კამათი ვინ ვის მიცა ქონება ერთხელაც, ვინ ტენდერში 300 მილიონი დაიხარჯა უტენდეროდ. ასეთი საუბრები არ უნდა იყოს. რატომ? იმიტომ რომ სისტემურად, კანონით, პრაქტიკით უნდა იყოს აკრძალული ასეთი რაღაცები, სადაც სუბიექტური შეფასების პირობებია და ხელის მოთმობის კარგი საშუალება. ეს დასრულდება თბილისში, თბილისი იქნება სისტემურად გამართული თანამედროვე ევროპისკენ მოძრავი ქალაქი. დიდი მადლობა, მე მაყურებელს შევახსენებ, რომ შენობის მოძრაობის მერობის კანდიდატი თენგი შერგელაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.